Ես կադրեբի շաբաթիս ֆորմուլամ գույան ղամիտ ավճալաշի Սարաջեշվილის քուչაზე გადაიყო. Կադրեբში რამდენიმე დღის წინ მომხდარი სასტიკი სისხლიანი დაპირისპირების ერთ-ერთი მონაწილე ამირან ოსეფაიშვილი ჩანს. 34 წლის მამაკაცი კლინიკის დატოვების შემდეგ ოჯახის წევრებს და ბინაში მყოფ მეგობრებს სავარაუდოდ იმას უყვება როგორ განვითარდა მოვლენები სისხლიანი გარჩევის ღამეს და რა ჭრილობები აქვს მიყენებული მას. Სადარი დაჭრილი კონკრეტულად? Ყურზე, ზურგზე, მუცელზე, ფეხებზე, ყველგან არის დაჭრილი. Ambavi გასაიდუმლოებულია, დაპირისპირების შესახებ არც მეზობლები და არც კონფლიქტში მონაწილე პირების ოჯახის წევრები საუბრობდნენ. Დაჭრილი კაცის მამა თავდაპირველად ყველაფრის უარყოფა სცადა. Ვინ დაჭრა? აბიჩ. გაიყვანეს სახლიდან არ ვიცი მეტი. პერანიძესთან ერთად დაჭრეს, ხო? Ara, pe nane de zmacație, mă gis. Tumța, mașem de crați, ghia Osepa Eșvilis, tu ești snobili gahtară, muhtari șesaheb, șabatis formula, zust informația splobda mandapir spire bișesaheb, titkmi scuela detalii mocua. Caricuarom, esararis, erti morighi criminaluri istoria, sakmis figurante bizdai molene biz, gatualistine bitrați garce vișem de canuitarda. It caro, ai o panez de semez de dacere, stai în arcenia, ai vina, ai dacere, halhma arvici, halhma arici, sramohta. Ძაბულობა და სიტყვიერი დაპირისპირება საცხოვრებელი კორპუსის ეზოში რამდენიმე დღის წინ მას შემდეგ დაიწყო რაც ამირან ოსეფაიშვილმა და მისმა მეგობარმა ადგილზე ძველი ნაცნობი გოგიტა მათიაშვილი დაინახეს. ოსეფაიშვილი მათიაშვილს სიტყვიერად უპირისპირდება და აგინებს. ბატონ გოგიტასთან ვარ მათიაშვილთან. სახშია? იცი რა მინდა გითხო დაპირისპირებაზე მინდა გითხოთ რომ მოხდა რამდენიმე დღის წინ. რომელიც თქვენი შვილიც იყო ჩართული. Gogita Matiashvili, gavleniani biznesmenis Zviad Chobadzes mzgolia. Chobadze RMG Goldis kve kontraktori kompaniis. Georgian Energis mplobelia, romeli tslebis ganmalobashi aseve gavlenian biznesmen. Bichiko Paikidze sats ekutnoda. Chobadze da Paikidze ertmanetis biznes partnerebi arian. Osepaishvili soret mat kompaniashi mushaobda. Is erti tslis cin finansuri dargoebis gamo gaatavisples. Dapirispirebis daqebis mizezi savaraudot soret es gakhta. Dapirispireba soret imitom daiqo rom რამდენიმე წლის წინ როგორც თქვენ ამბობთ, დატოვა სამსახური თქვენმა შვილმა. ხო, მე რო დატოვა მაგის გულწუნაცემო? ადამიანი, რომელიც ჩაბათის ფორმულას მომხდარი დაპირისპირების დეტალებს უყვება, ამბობს, რომ სიტყვიერი გარჩევის შემდეგ გოგიტა მათიაშვილი მობილური ზვია ჩხობაძეს და ბიჭიკო პაიკიძეს დაუკავშირდა და მომხდარის შესახებ უამბო. მალევე ადგილზე გაჩნდნენ სხვა პირები, რომლებმაც ოსეფაიშვილი და მისი თანხლები პირი, ამავე კორპუსში მცხოვრები ვლადიმერ პერანიძე, მანქანაში ჩატენეს და გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს. Სიტყვიერი დაპირისპირება სასტიკ სისხლიან გარჩევაში უკვე ამ ადგილას ავჭალის სასაფლაოზე გადაიზარდა. დაპირისპირების ერთ-ერთ მონაწილეს ხუთი ჭრილობა აქვს მიღებული სხეულის სხვადასხვა მიდამოში. მეორე კი სასტიკად ნაცემია. ამ მდგომარეობაში მყოფი პირები კი ავჭალის სასაფლაოზე უმწეო მდგომარეობაში დატოვეს. ასეთ ფაქტს ადგილია. რამდენი ხანი ან ბოლო ერთ კვირის განმავლობაში ეს ერთი კვირაზე არა ალბათ დაწყებულია გამოძიება მაგრამ არა რი დაწყებული დაკავებულიც არავინ არ არის? დარწმუნებული ხარ? ავჭალის პოლიციის განყოფილებაში აცხადებენ, რომ მომხდარი სისხლიანი დაპირისპირების შესახებ არიციან. თუმცა ფორმულას ინფორმაციით ადგილზე პოლიცია გამთენიისას მივიდა და შემდეგ უკვე დაკითხვების სერია დაიწყო. გამოკითხეს დაჭრილი ძმა, რომელმაც სიმართლე დამალა და განაცხადა, რომ მისმა ძმამ ჭრილობები არა ცემისგან, არამედ სახურავიდან გადმოვარდნის შედეგად მიიღო. იმ ღამეს დაუკითხეთ ჩემი ბიჭი და გადმოვარდიო იმიდან. Сахуравидан, а ესე უთქია. საიდან მოიგონა რომ სახურავიდან? Არა, არ უნდოდა კაცო, რა ვიცი მე, არ უნდოდა რომ ის მექნა და არ უნდოდა. რა არ უნდა, რომ გასაჯაროებული ხო? დაპირისპირების მონაწილეებმა ამბის დამალვა სცადეს. სავარაუდო მიზეზი კი ის ადამიანია, რომელიც გარჩევით დაინტერესდა. დაპირისპირებულ მხარებს კარგად იცნობს ქართული ოცნების დეპუტატი ვასილ ჩიგოგიძე, რომელიც წლების განმავლობაში ამ უბანში ცხოვრობდა. ჩიგოგიძე მოსეფაიშვილის მამას შეუთვალა, რომ გარჩევის შესახებ ხმა არ ამოიღო. ეს ყველაფერი თავდაპირველად გია ოსეფაიშვილმა უარყო. ვაფშე კავშირი არ მაქვს ჩიგოგიძეს. Თუმცა მალევე დაჭრილის მამამ განაცხადა, რომ დაპირისპირების შესახებ დეპუტატი კარგად ინფორმირებულია. ეცოდინებოდა? კი ბატონო. რა მეცოდინებოდა? ბატონო, უბანია ძმა ვაგეს და აბარა. კარგად იცნობ ვასილჩი. კი ბატონო. ხონი შვილი კარგად. კი ბატონო. კი ბატონო. მათიაშვილის კარგად იცნობდა. კი ბატონო. და პაიკიძის კარგად. კი ბატონო.
Parlamentul deputat masacme își muagvare rom da pirispirebași ar gamuceni în cartuliot nebizem schuili dampina seblebi. Sau barișabatis formulastan arisua bici copaiki zem romelmat sahlși copnisas arbu pasuha. Sahlnaki mașem de gamă uidara cuenva gadab rebmaj grupma teritoria datova. Formula sa telefonul zarebs, ramdeni medrii arba suhopsarț, parlamentist deputatii Vasil Chigogidze. Pactia romunctarii da pirispirebis monacileb, saptre, gaulenianim parvelebis gamo ardae mukrebat. Amazemet olepsisit rom gamo zibam hod, as metromete mukretari stațcabuli, la ciamtelobis gazrah naglebat în zime dazia nebasculis hops. Dacă e buliki, amdrom de araminaris.